ჩემთვის დიდი პატივია დღეს აქ თქვენ წინაშე დგომა. აქ ბევრი სპორტსმენია, რომელმაც უკვე არაერთგზის გვასახელეს. ჩვენ განვაგრძობთ აუცილებლად სპორტის მხარდაჭერას. უფრო მეტი ყურადღება, უფრო მეტი მხარდაჭერა ექნება, რა თქმა უნდა, ჩვენ ახალგაზრდებს და დარწმუნებული ვარ, რომ უფრო მეტ წარმატებას მივაღწევთ როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ასპარეზზე. ზოგადად იცით, რომ ჩვენი გუნდი ძალიან დიდ მხარდაჭერას უცხადებს სპორტს. ამდენი ახალი სპორტული კომპლექსი აშენდა პრემიერ-მინისტრის ინიციატივით. სხვათა შორის დღესაც ვიმყოფებით ამ სტადიონზე, რომელიც ბატონი ზურაბ პატარაძის ინიციატივით და მხარდაჭერით აშენდა და დღეს მას ბათუმის მარგალიტს ეძახიან და დიდი მადლობა ბატონო ზურა ამისთვის. ასევე აქ არიან სპორტული ჟურნალისტები. თქვენი ჩართულობით, ჩვენი მხარდაჭერით უფრო განვავითაროთ, უფრო პოპულარული გავხადოთ სპორტი ახალგაზრდებში. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველაფრისთვის, რასაც აკეთებთ ქართული სპორტისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. მინდა გისურვოთ კიდევ უფრო მეტი წარმატება და რა თქმა უნდა იმ ენთუზიაზმის შენარჩუნება, რა მაქვს აქამდე მოგიყვანათ.